მოგესალმებით, ესაა ვიდეო გაკვეთილები JavaScript-ის და დამწყებთათვის. პერიოდში ვისაც კი ოდეს მოგონდა შეხება პროგრამირებას და მაგალითად განსაკუთრებით კი პროგრამა C-თან, იმისთვის უფრო მარტივი გასარჩევი იქნება JavaScript-ის კოდი, რადგან ასე თუ ისე რაღაც ზოგიერთი კოდები წააგავს JavaScript-ზე. პროგრამაში სამუშაო JavaScript-ისთვის სამუშაოდ გამომიმეპიარა თქმა რომ პროგრამას ესეთი სამუშაო გარემოს brackets, მაგრამ ჩემ რჩევა იქნება როგორც დამწყებთათვის გამოიყონ ესეთი სამუშაო გარემო რომელიც ნაკლებად კარნახობს კოდს, ანუ თქვენი თორ დაემახსოვრთ ისაურთ წერა. ამისათვის ჩვენი საიტი brackets-ზე, ანუ გამომწერა უფასოა, საიტი პროგრამას სრულიად უფასოა და rato ანიჭებთ თქვენ უპირატესობას. brackets-ს აქვს სამუშაო შეგვიძლია ვიმუშაოთ ორ კოდზე ერთად, ანუ ფაილის გადართვა გადმოქმედების გარეშე, ანუ ორივე კოდი დავინახოთ, კი HTML და კი JavaScript-ის კოდი ერთად და თვალით ვადგინოთ თუ რა შეცდომა მოხდება ამ თუ იმ კოდში. ასევე შეგვიძლია ამ brackets-ში ჩვენ თვითონ შევქნათ ფაილი, ანუ ამ პირდაპირ უკვე შექმნილი ფაილი open-ით გავხსნათ და გამოვიტანოთ desktop-ზე. იმისათვის რომ პროგრამა იმუშაოს ოპტიმალურად, უნდა extension manager-ში მე თქვენ გაჩვენებთ რა ფლაგინები საჭირო დაყენება. ასევე შეგიძლიათ უამრავი ფლაგინი მოძიმოთ თქვენ თვითონ აქ თავის search-ში აქ დააყენოთ კიდე თემები, ასე შემიძლია მიიყენია მაგალითად მუქიფერის თემა. თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ეგ თემა, ან სტანდარტული აქვს ამას თეთრი ფონი. დააყენეთ აუცილებლად auto save ავტომატურად შენახვის ფუნქციით, ასევე beautify, custom work და emitim. და მე მიყენი როგორც ხერხი სამუშაო თემოთ შავი, ეს არის stercol themes. მოდით გავხსნათ ახლა ფაილები. პირველი არის html ფაილი და შემდეგ გავიღოთ javascript-ი. აი რაც გითხარით მე თქვენ, სტანდარტულ ყველა სამუშაო გარემოში ესეთი ფაილი, ანუ გვერდგვენ გადართო, მაგრამ ამას აქვს ფუნქცია, რომ შეგვიძლია რამოდენიმე კოდი ერთად უყუროთ, ანუ სად როგორ მუშაობთ. ახლა შემდეგ კოდი თავის სამუშაოს არტული გარემო რო გამოვიტანოთ desktop-ზე და გამოვიყენოთ shift-ი და ertiani და შემდეგ tab-ი. უკვე სტანდარტული ფაილი html-თან სამუშაოდ მზად არის. იმისათვის ასევე რომ javascript-ის კოდი წაიკითხოს html-მა საჭირო არის ფაილის mib-მა. შემდეგი ფუნქციით script მერე src src udris ჭალები აღჭერთ უკვე test page-ი და იმისათვის რომ HTML-ი ჯერ ჩაიტვირთოს და შემდეგ JavaScript-ის კოდმა იმუშაოს, აუცილებელია შემდეგ დაუწყოთ ესეთი რაღაცა defer-ი. Defer-ი გვაძლევს საშუალებას, რომ მოკლედ როგორც წერან აღვნიშნეთ, კოდი სრულფასოვნად ჩაიტვირთოს HTML კოდი და შემდეგ დაიწყოს მუშაობა JavaScript-მა. მოდით ახლა შევქმნათ ერთი მარტივი ღილაკი, როგორც ადი მოგოთ ბუთონი მაგალითთვის. და კიდე გაითვალისწინეთ JavaScript-ში მუშაობის დროს აუცილებლად მნიშვნელოვანია თუ როგორ წერთ კოდს. დიდი ასოებით, პატარა ასოებით, თუ კოდი მოითხოვს პატარა ასოთ დაწერას და ჩვენ ჩავწ დიდი ასოთი არ იმუშავებს. განსხვავებით HTML კოდის, HTML-ში მაგ მნიშვნელობა არ აქვს, ბოლოდ ეკრანზე გამო დიდი ფორმის ასო. ანუ მოკლედ დავიწყოთ ეს on click s3 ჭალები, ანუ ჭალები და აუცილებლად უნდა ჩაწეროთ ჭხილები აკაცო, სხვა შემთხვევაში კოდი არ იმუშავებს არანაირად. მაგალითად სახელწოდება დაწყება და JavaScript-ის კოდი მოეწყმუშავებს, ეწყება კოდი function, მერე ice შეგვიძლია გადავაკოპიროთ. ახო მამას საჭირო კიდე სახელწოდება ფუნქციის, მაგალითად f1 ავიღოთ. ეს უნდა გადავაკოპიროთ აქ.
და როგორც გავხსნათ შემდეგი ბრული ჩხილები და გამოიყავთ, მოდით რა, ალერტ, მოდი დესკტოპზე ეკრანზე გამოიტანოთ ოპო ბანჯარა. ალერტ. აუცილებლად ჯავასკრიპტზე რო წაიკითხოს ჩხილებში დაწერილი სახელწოდება, მაგალითად სიტყვა ან ციფრი, აუცილებელია ბჭყალები. მაგალითად მოგესალმებით. და ბოლოში უნდა იხურავდეს ფუნქცია აუცილებლო წერტილი მძიმით. მოდით ახლა შევამოწმოთ კოდი რამდენად მუშაობს და შეცდომა ხოლმე დავუშვით სადმე. მოდი გავხსნათ ფაილი ახლა. დავა რამდენად მუშაობს ფაილი. მოგესალმებით. კოდი ამუშავდა. ძალიან კარგი. ასევე შეგვიძლია ჩვენ აუცილებელი არ არის მაიზამაიზე ღილაკი იყოს, შეგვიძლია უბრალოდ პარაგრაფი გავწეროთ. პარაგრაფი გავწეროთ, იგივე კოდი გადავაკოპიროთ იქ. შევინახოთ. ხო, არ დაგავიწყოთ სახელწოდების მინიჭა, მაგალითად დაწყება. და ამას დააჭერ თუ ამას დააჭერ, ორივე შემთხვევაში ფანჯარა იხსნება, ანუ არა სავალდებულო მაიზამაზე ღილაკით იყოს შექმნილი და ღილაკით მუშაობის კოდი. ამ წარმატებები და შემდეგ აკვეთილი იქნება ინფუტ ელემენტები.